რასაც ვიფიქრე, რომ ჭირდება ფილმში, როცა ყვადანუში ასეთი კადრი, რომელიც აი თითქოს რაღაცის მომასწავებელია, გაზაფხულის, აი ნუშის აყვავების, და რომ რაღაც იწყება იმ დროს, პირდაპირ არ მიძებნია, პირდაპირ ლიკა ხავზარაძეზე ვიფიქრე. უფრო სწორედ შეიძლება აი ლიკა, რომ არსებობდა ასეთი, იმიტომაც ვიფიქრე ამ კადრის გადაღება, შეიძლება ასეც არის. როცა ყავდა ნუში, ლიკა ქავჟარაძე მხოლოდ 38 წამის განმავლობაში ჩნდება. თუმცა ამ ქრონომეტრაჟს 12 წლის გოგოსთვის ხელი არ შეუშლია იმაში, რომ 70-იანების გახმაურებული კინოფილმის ერთ-ერთი მთავარი სიმბოლო გამხდარიყო.